Dres mei vita vașe Minecraft sa da smedava mate custom pickaxe-ebi. Sul aris 4 da titeol sa aks tavisi skilli. Magalitat rogorit sa TNT-isgan, shushis-gan, mitsis-gan da okros vashlebis-gan shemdgari pickaxe-ebi. Mat chven daukraftavt da mag pickaxe-ebis gamoqenebit shevetsdebit moklad drakoni. Tu gindet rom gamovides shemdegi Minecraft-is epizodi, modit avidet am videoze 5000 like-ze. Qolapir tkvenze damokidebuli. Asave shegaxsenebt rom 50000 gamomtseramde guaklia sul ragas 4500. Amitom gamoitseret arxi rom shekhvidet arxis istoriashi, rogorc am arhis gamomtserebi 50k-amde. Ra tkma unda, qolapheri tavidan iqsqeba xeebit, amito avigot xeebi. Chveni pirveli custom pickaxe-i, romeli chven unda gavaketet, es aris shushis pickaxe-i. Modit makamde gavaketot jer standartuli, ubro chvelobrivi xis pickaxe-i, ai xis tserakvi. Ra tkma unda, modit aseve avigot khuebi, khuebi imisits gvjdeba rom gavaketot gumeli, gumelshi unda chavdot khuisha da khuishisgan mere gamodis ukve shusha. Ai ese da so, egari. Akhla gvjdeba khuisha. Egobrebot zalian kargi ambavi maqs, sopheli unakhe. Saculis problema saertot agar gvekneba. Gamarjoba, gamarjoba, akhla qualapris moiparo, rats ki aris ak saertot. Davizqot TV-t, imito ro TV akgvirdeba, anu TV-sgan purs gavaketebs. Vapshe pirlvalot khedav, ro ar moqatqot villagers on bavshs. Gamarjoba. Ahm, bijo. Ise saintereso, shemilia bavshva chamopuri? Nam puri, chame. Tsaigo. Eh, vikhumre, movetspuri. Shemdeg me ise moipare TV-a. Gaulute chestebi romelis iqo saxlebshi da sabolot ert-erti miwisakutre kidets. Gamarjoba, gamarjoba. Me tkveni saxli una davisakutro. Ho, nakhomdis shegile tsakhvidet. Diakh, diakh, nakhomdis, nakhom. Mara dgeidan es aris chemi saxli, amito ak davsaxtebi ra, anu saxlis ashenebas mirchevnia vigats tsavartva. Akhla unda avigot autslovat kvisha ro, anu gavaketot pickaxe-i, 3 tsali sruliat sakmarisi ikneba. Gumelshi chavdot es da chavdot es da akhla unda gamovides shusha. Davodot S2-i da shushebi. Egari, tsodnis signi. Davaqirot da gamovida X-ray pickaxe-i. Zaan magaria zma. Irtsamit es modit tsavigot. Tore impatra bavshs arvendobi. Modit ae gamokvabuli ro ari, chavidet da tsadot. Let's go. Davai, vnakhvt ra shveba. What the fuck zma? წესით ესე ვაფშე საერთოდ ალმასების ანუ იგივე დაიმონდების პონა არ უნდა გაგვიჭirdეს. აქ ოქროები ანუ ოქროები გჭირდება იმისათვის რომ მე რეზერვში ჩავიდეთ, უნდა მივსეთ იმ გასებულ ღორებს, პინგლინებს რა. თან ასევე ოქროს ფაშლებიც არის გასაკეთებელი, ამიტომ ანუ ოქროები საჭიროა რა. დაიმონდები მინდა, დაიმონდები. აი, ოპა, დაიმონდები, ეგ არის. პირველი ჩვენი დაიმონდები. აი, ჩავედით კონკრეტულად. Короче, всё, зма, проблемები არაა, вообще, აი, всё, ყველაფერი, ყველაფერი კარგი გიგნის. მე მე ყმაყოფილი ვარ ნამდვილად. 15 წუთის განმავლობაში მე შოულობდი გოლდებს და დაიმონდებს და საბოლოოდ გადავწყვიტე მთლიანად დაიმონდის ტანსაცმელი გამეკეთებინა. მოდით ახლა უცფად იცით რა გავაკეთოთ. აქვე გავაკეთოთ დაიმონდის ტანსაცმელი უკვე. თამაში თითქმის არც დამიწყია უკვე დაიმონდები გვაქვს, აი, უამრავი რა. ეს პიქექსი ძალიან მომიწონა. ამ ყველაფრის შემდეგ მე სრულიად შემთხვევით გადავაწყდი ნეზერის პორტალს. ეგ არის, პორტალთან მივედი. აქ არის ჩესტი, ა ყველაფერი ავიღოთ რატომაც არა. მოკლედ ახლა ცუდი არ იქნებოდა ამ ყველაფრის წყალი რომ დავასხამ ლავას, მაგრამ სად ვიპოვოთ წყალი? ხო გამოვწვი გოლდები, რის შემდეგაც შევძელი ჩვენი მეორე custom pickaxe-ის დაკრაფტვა, რომელიც შედგებოდა ოქროს ვაშლებისგან. გავაკეთოთ ჩვენი შემდეგი pickaxe-ი, დავაი, let's go brat. საინტერესოა, ეგა ცოდნის ციგნი და hill pickaxe-ი. ახლა ისეთი რაღაცას გაკეთებას ვაპირებ, რაც შეიძლება ძალიან ვინანო, მაგრამ ხო აქ ზარ გვაქვს, ეს pickaxe-ი უნდა გავტესტოთ. ვა! დავაი, დამაკელი, მიდი. მაკლებ ახლა HP. ეგა. ანუ უბრალოდ hill pickaxe-ი, რომელიც HP-ს გიმატებს რა, ანუ გულებს გიმატებს. შემდეგ კი დავკრაფტ ეს ათლი, მოვიტანე წყალი და დავასხი მთლიანად ლავას. ავიღოთ ეს ოქრო და ეს ოქროს ავიღოთ. So, ახლა პორტალი გაიხსნება. Let's go. So, პორტალი მზადაა. სანამ შევალთ პორტალში, მე მინდა დავკრაფტოთ კიდევ ერთი custom pickaxe-ი, რომელიც არის TNT-ის pickaxe-ი. თუმცა TNT-ის pickaxe-ი არც ისე მარტივად გასაკეთებელია. საქმე იმაშია, რომ ანუ გჭირდება TNT, TNT კი იკრაფტება ქვიშისგან, რომელიც საერთოდ არ არის შვიათი და ჩვენ გჭირდება დენტი. დენტის შონა შეიძლება კრიპერების მოკვლა. ზუსტად ამიტომ მე შევედი გამოქვაბულში, სადაც დროთა განმავლობაში ისპავნებოდა ბევრი კრიპერი და შეუდექი მათ მოკვლას. აგერ კრიპერი. არა, არაფერი, არაფერი. საკმარისი დენტის შოვნის შემდეგ მე ამოვედი გამოქვაბულიდან და დავკრაფტე TNT-ის pickaxe-ი. და ეგ არის, TNT pickaxe-ი. ეგაა, ძმაო. კარში გავტესტოთ აი ამ ადგილას. დავაი. არა, არ დამაკლო მე HP-ს ხოთა შევის, რა ძალიან კარგია. ეგ არის. ბიჭო, ძალიან საკაიფოა.
Ahla veludebi okroebs. Unda daugdot im arasor piglinebs. Qela okros gamoqvis shemdeg me shevedi nezerši da gamoqete ori piglini. Chauqare okroebi rom sanaslot daegdot enderis margalitebi. Sanam piglinebi ki aketebden tavis sakmes me uqurebdi ghoris banaobas lavashi da aseve gaulte ik qela arsebuli chesti. Moglet, samtsukhart ahla unda davamishudobot am piglinebs gmirulat tavis sakme sheasrules. Abahe. Chavidet khol komanda nakhvt ramdenia. 11. Ar arii sa gmaris. Ar arii! Amis gamo me momiciak ide okroebis mopoeba, tumsak argi isaris urom nezerši okroebis sakmaot beuria. Au, magram eșini, ia bicho, kuemot pirdapir laua! Raga uaketo! Au, bicho, heli migan galeps. Sa bolot vishove 47 goldi romelis daugde piglineps. Karchi ime dimaks 40 ikneba. Kto? 15! Pirdapir 4 sali iqo, nice! Arci ახლა ჩვენ უნდა ვიპოვოთ ფორტრესი და იქ უნდა მოკლათ ცეცხლის კაცუნები რომ დაგვიგდონ ცეცხლის ჯოხები. დავიწყე ფორტრესის ძებნა, თუმცა ზოგჯერ ჩერდებოდი, რადგან მხდებოდა ნეზერიტი, რომელსაც რა თქმა უნდა ვიღებდი. ადრე თუ გვიან კი საბოლოოდ მაინც მივახციე ფორტრესამდე. საიწავიდე ახლანო, იქით თუ იქით. რა თქმა უნდა აქით. დარწმუნებული ვარ, სწორად მივდივართ. იმედი მაქვს. ეს ხო, აქვეო, ნაის, ნაის. სანამ, კაროჩი, ამათო ფაიტს დავიწყებ, მოდით იქ სტრავსი სამ, აი ამას გადავირთხამ. ეს არის ცესხლისგან გამძლეობის ასაფეთქებელი ხსნარი. ამას ასე დავაგდებ და ვსო. ანუ ახლა HP-ს ვერ დამაკლებენ ესენი. მესროლეთ, მესროლეთ, მიდით. აჰა, ვერაფერს ვერ მშვებიან. ეგ არის, ერთი ჯოხი გვაქვს. მაგ ხსნარის დახმარებით ძალიან მარტივად მოვიპოვეთ 16 ცესხლის ჯოხი. კარჩე მოკლედ, მე ფიქრობ უკვე წასვლის დროა. ვილეჯერები სოფელში უკვე, ანუ ნერვიულობენ ჩემზე, სად არის ამდენი ხანი. დავბრუნდი სახლში და დავკრაფტე 15 ენდერის თვალი. ასევე გადავწყვიტე სახლის გაფართოვება. ჯერს ერთი, ანუ მინდა ცოტა ოდნა გავაფართოვო, იმიტომ რომ აქ უნდა დავდგა მოჯადოების ციგნი. უბრალოდ ბლოკები არ მაქვს, ანუ რისგან გავაკეთო, აი გაზზე არ ვარ, ანუ. კარჩე, ჩვენ გჭირდება რკინა. რკინა მეთქი, კაცო. ქვა? მარტივად და სტრაფად. ამის შემდეგ დავიწყე სახლის გაფართოვება და მე მივიღე ასეთი შედეგი. მოდით ახლა კი გავაკეთოთ მეოთხე custom pickaxe. ჩვენ გვჭირდება მიწა ბალახთან ერთად, ანუ ეს. ამისათვის არის საჭირო რამე იარაღი, ან რამე მაგალითად ან pickaxe ან ნიჩაბი, რომელსაც აქვს skill-ი, სახელად ნაზი შეხება. მე გამიმართლა და შემოხვდა ეს pickaxe ნეზერში. ესეთი გჭირდება 3 ცალი და შეგვიძლია დავკრაფტოთ მეოთხე custom pickaxe. Chunk pickaxe. აუ, რა საკაიფოა, ბიჭო, რამდენ ბლოკს ვიღებ? ყო არ გადავ, აკამდე სად გქონა ეს pickaxe? ასე. აჰა. აჰა. ძალიან საკაიფოა, ბიჭო. ამ ყველაფრის შემდეგ მე დავკრაფტე ნეზერიტის ხმალი. დავდგი მოჯადოების ციგნი და გავეშურე ender პორტალის საძებრად. არ მითხრათ, რომ ახლა წყალში ბოდიელი მიწევს. ხდა. Fuck, fuck. No. მე გადავცურავ ზღვას. როგორ გადმოვიდე აქედან, ბიჭო? მოკლედ, სადღაც წესით აქ უნდა იყოს ჩვენი ender პორტალი. ვა! დამხელაზე ამომახტუნა, ბიჭო. აჰა. მოედი, ძმა, ხათო. ბიჭო, უაზრო ლაბირინთია, ვერ ხვდები სად დავდივარ. ეგ არის. ბიჭო, 11 წალი ხო ყოფნის? ესე და ესე. პორტალი გახსნილია. პორტალის გახსნის შემდეგ მე მოვიპარე ციგნის თაროები და დავბრუნდი სახლში, რათა უკეთ მომზადებულიყავი დრაკონთან საბრძოლველად. აი, ვიცი, ძალიან ცუდად დავდგი. ვიცი, ძალიან დებილურად, მაგრამ მეპატიება. რატო არ ვიცი, მაგრამ მეპატიება. გავაძლიერე ყველაფერი, რაც კი გქონდა და მზად ვიყავი დრაკონთან შესახვედრად. მოკლედ, ყველაფერი მზადაა, წყალი ჩვენ გჭირდება, მოდით აი აქ. დიდია შანსი, რომ დრაკონმა პროსტა აქციოს ჰაერში როგორც წინა ვიდეოში. Let's go. ეგ არის. გავიჩიტეთ. უпросე ზემოდან განმოვარდები. არა, არ მემატება HP. Heal pickaxe ახლა არ გამომადგება, ბიჭო, გადაო. ეგ არის. ისაუბეთ კი. გამართ, ეგ არის. So. ეგ არის. გაუბეთ კი, ეგ არის. ახლა ის. გაუბეთ კი, ეგ არის. Nice, ბიჭო. ვერ გავარტყი. შენი აგერ კიდე. ეგ არის, აუბეთ. ბევრი გავარტყი. კიდე გავარტყი. ეგ არის. ლოვა. ვა. უნდა გავიწიო აქედან, თორე ამან იცის უაზრობების გაკეთება. ვა. ერთი გარტყმა, ბიჭო. ეგ არის. მოკვდა, ბიჭო. ეგ არის, მეგობრებო, ეგ არის. თანახი რამდენი XP-ა გადაოფ, ნაის, ნაის. ეგა.
თამაში დახურულია custom pickaxe-ებით. Nice. მოგლედ კი მეგობრებო, სულ ეს იყო. მადლობა ვინც უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. ჩვენ შევხვდებით ზუსტად შემდეგ ვიდეოში. Bye bye guys.